photographs in this particular exhibit are quite interesting, especially for someone who is new to visiting Georgia, as it gives me a real sense of Georgian women. It's primarily what's in these photographs. And it's a real nice way to kind of get into the culture and the role of femininity in Georgian life. Ak ha randomi foto წარმოდგენილია ჩემი პირველი პროექტიდან, რომელსაც ქვია დუხობორები საქართველოში, მეორე არის აჭარა, აჭარელი მუსლიმები, რომელიც მე დავიწყე თავდაპირველად National Geographic-ისთვის მუშაობა და შემდეგ ისევ აგრძელებ. მესამე არის პანკისის ხეობა. პანკისის ხეობაზე ამჟამად მუშაობ, ვინაიდან მე იქ მაქვს პროექტი და ვასწავლი ფოტოგრაფიას ბავშვებს, თან ვასწავლი პარალელურად და ეს ფოტოები სწორედ აი ამ სამი პროექტიდან არის აქ შეკრებილი. Thank you.